ნებისმიერ smartphone-ს არამარტო smartphone შეიძლება მოუძებნოს ნაკლები. თან არა ერთი, ბევრი. მაგრამ Samsung-ი არის ის კომპანია, რომელიც ყოველ ახალ მოდელში ცდილობს წინა მოდელის ხარვეზე აღმოფხვრას. ნახოთ რა გამოუვიდა მას Samsung Galaxy Note 3-ის სახით. სულ ცოტა ხნის წინ გამოჩნდა Samsung Galaxy Note 3 და რა თქმა უნდა ის ჩვენ ხელთ არის. შევეცდებით დეტალურად განვიხილოთ ეს მეტად საინტერესო მოწყობილობა. თქვენ წინაშე Note-ის მესამე შთამომავალია. ჩვენი აზრით ძირითადი განსხვავება შეეხო ორ მთავარ ასპექტს: დიზაინს და პროგრამულ მხარეს. ტექნიკური მახასიათებლები რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ დღეს ამით ვეღარავის გააკვირვებთ. დავიწყოთ დიზაინით. Note 3-ის გვერდები გახდა უფრო კუთხოვანი, ანუ მისი გვერდები მომრგვალებული უკვე ნაკლებად არის. მწარმოებელმა ასევე თქვა ბზინავ პლასტიკზე და უკანა პანელი შესრულებულია ტყავის იმიტაციის softtouch ზედაპირით, რაც ტოვებს სასიამოვნო გრძნობას გამოყენების დროს. რა თქმა უნდა, корпуსი ისევ პლასტიკით არის დამზადებული, თუმცა როგორც Samsung-ი იმართლებს თავს, ეს დაკავშირებულია ტექნოლოგიურ ლიმიტებთან. ჩვენი აზრით, მოწყობილობას აქვს სასიამოვნო გარეგნობა. მისი გაბარიტული ზომები არ გაზრდილა, მიუხედავად იმისა, რომ გაიზარდა ეკრანის ზომა და ელემენტის მოცულობა. წინა მოდელთან შედარებით ის გახდა უფრო ვიწრო, თხელი და მჩატეც კი. ეკრანი წინა მოდელთან შედარებით საგრძნობლად გაუმჯობესდა. ახალ smartphone-ში გამოიყენება Super AMOLED matrica Full HD გარჩევადობით. რა თქმა უნდა, დაცულია Corning Gorilla Glass-ის ბოლო თაობის მინით. გარდა ამისა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, გაიზარდა დისპლეის ზომა 5.17 ინჩამდე. გამოსახულება ფანტასტიკურია, თუმცა რა გასაკვირია, Samsung-ს არც აქამდე უჭირდა ხარისხიანი დისპლეების წარმოება. ტექნიკური აღჭურვილობა Note 3-ში ყველაზე თანამედროვეა. როგორც Galaxy S4, ასევე Note 3-იც იწარმოება ორი კონფიგურაციით: Snapdragon 800-ით ან Exynos 8 პროცესორით. საქართველოში ხელმისაწვდომი იქნება მეორე ვარიანტი, ანუ 8-ბირთვიანი 8. აქვე გვინდა აღვნიშნოთ, რომ ტექნიკურად აპარატს აქვს 8-ბირთვი. უბრალოდ ისინი დაყოფილია ორ პროცესორად. დატვირთულ რეჟიმში გამოიყენება მძლავრი პროცესორი, ხოლო სტანდარტულში შედარებით სუსტი. უფრო დეტალურად ტექნიკური მახასიათებლები ასე გამოიყურება: დისპლეი 5.7 ინჩი გარჩევადობით 1080x1920 პიქსელზე, ჩიპსეთი Exynos 8 8-ბირთვიანი სიხშირით 1.9 GHz და განახლებული გრაფიკული ბირთვით. ოპერატიული მეხსიერება 3 GB, შიდა მეხსიერება 32 GB. ოპერაციული სისტემა Android 4 და 3. უკანა კამერა 13 MP და წინა 2 MP. აკუმულატორი 3200 mAh-ში სიმძლავრით. აღსანიშნავია, რომ ინტერფეისი მუშაობს სწრაფად, გაჭედვების გარეშე. 3 GB ოპერატიული მეხსიერება კი გაძლევთ საშუალებას, გამოიყენოთ უამრავი აპლიკაცია ერთდროულად. კამერა ერთ-ერთი ის ნაწილია, რომელსაც განახლება საგრძნობლად შეეხო. გაიზარდა ხარისხიც და განათების სიმძაფრეც. გარჩევადობა შეადგენს სტანდარტულად Full HD-ს. კამერას აქვს უამრავი პროგრამული ფილტრი. ოპერაციული სისტემა, როგორც უკვე აღვნიშნეთ, არის Android 4 და 3, TouchWiz ინტერფეისით. რაც შეეხება ფუნქციებს, დაემატა უამრავი სიახლე. ცალკე აღსანიშნავია აპარატთან ერთად წარმოდგენილი მაჯის ჭკვიანი საათი Galaxy Gear. სამწუხაროდ ეს მოწყობილობა ჩვენამდე ჯერჯერობით არ მოსულა, ასე რომ მის საინტერესოებას აგიხსენებთ მოკლედ და ზოგადად. ამ საათის ძირითადი დანიშნულებაა გაგათავისუფლოთ მისი დიდი ძმის, ანუ Note 3-ის ჯიბიდან ამოღებისგან. მას აქვს 1.6 ინჩიანი დისპლეი, აქვს 4 GB შინა მეხსიერება და 512 MB ოპერატიული, ასევე 1.9 MP-იანი კამერა Full HD ვიდეო გადაღებით საშუალებით და აკუმულატორის ხანგრძლივობა შეადგენს 25 საათს. საათის ღირებულება შეადგენს 600 ლარს. მისი საშუალებით თქვენ შეძლებთ უპასუხოდ შემოსულ ფიჭურ და ონლაინ შეტყობინებებს. ასევე თუ თქვენ დაკავებული ხართ სპორტით, ეს საათი შეგიძლიათ ნამდვილად აქციოთ სასარგებლო ნივთად. საბოლოოდ შეგვიძლია Galaxy Note 3-ზე ვთქვათ, რომ Samsung-მა განახორციელა რეალური და კარგი განახლება. აპარატი უფრო დაბალანსებულია, გაუმჯობესებულია ეკრანი, მონაცემები, კამერა და ამათეს ფუნქციებიც. მოკლედ, ეს შეიძლება ჩაითვალოს Note-ის ხაზის ღირსეულ განახლებად. თუმცა თუ ხარისხის მიმართ მომთხოვნი ხართ, იგი აუცილებლად უნდა შეიძინოთ ჰოლოგრამით. რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი კომპანიის ნაწარმ-ნებისმიერ პროდუქციაზე გამოძებნოთ უარყოფითი მხარეები. დავიწუნოთ ნებისმიერი ტექნოლოგიური პროდუქტი, მაგრამ ეს ჩვენი საქმე არ არის. ჩვენ მხოლოდ გაგაცნობთ პროდუქტს და შემდეგ თავად გადაწყვიტეთ, არის თუ არა ეს ის, რაც ასე გჭირდებოდათ და გაკლდათ. ჩვენი ვიდეო აღწერების და ვიდეო გახელვების დროს ცდილობთ საკუთარი მოსაზრებები თავს არ მოგახვიოთ, თუმცა ამ შემთხვევაში მე პირადად უნდა ვთქვა, რომ Note 3 ძალიან მომწონს.